საღამო მშვიდობისა. ეს არის გადაცემა სთორი, მე თათია შარანგია ვარ. დღეს ისევ ჩემთვის უსაყვარლეს ქალაქში ბათუმში ვიმყოფები და ჩვენი მასპინძელია კლუბი სოჰო ბათუმი, სადაც ასეთი არაჩვეულებრივი გარემოა და მინდა განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა მათ. და ჩემი დღევანდელი სტუმარი ადამიანი, რომელსაც ფიქრობ წარდგენა არ სჭირდება. თუმცა მაინც გეტყვით, ის არის ყველა თაობისთვის უსაყვარლესი მომღერალი, რომელიც სხვადასხვა ენაზე მღერის. მას საუკეთესო იმიჯის მქონე მომღერალს და რემიქსების მეფეს ეძახიან. ის იტალიაში, საქართველოს საელჩოში, კულტურისა და დიასპორის საკითხებს კურირებს. ღირსების ორდენის მფლობელია. აქვს მრავალი სხვა ჯილდო, მაგრამ ამის მიღმა ჩემთვის და თქვენთვის უსაყვარლესი დათო გომართელია სთორის დღევანდელი სტუმარი. მოგესალმებით. მოგესალმებით დათო, როგორ ხართ? კარგად, კარგად. სულ ფიქრობდი, შენ გადაცემებს რო უყურებდი, მე როდის დამპატიჟებს გადაცემებს. რამდენი ხანია გელოდები ჩვენთან გადაცემაში, იცი? უბრალოდ არ ვიყავი აქ და ალბათ ეხა და გამოძებნე დრო დამიჭირე ბათუმში. დაგიჭირეთ მართლა. იცით რა მინდა გითხოთ? მოახერხე თუ არა გამختارიყავ ჯეიმს ბონდი? ხო, აი ალბათ ყველა მამაკაცის ოცნებაა რომ რაღაც ჯეიმს ბონდური იმიჯი ქონოდ და რა თქმა უნდა მეც ქონდა ეს ოცნება და ზუსტად აი იმ კლიპში პორტესთან ერთად რა თქმა უნდა ეს ძალიან ცნობილი ასე ვთქვათ კლიპი გახლავთ რომელიც ძალიან პოპულარული გახდა თავის დროზე და იქ ავიხდინე ასე ვთქვათ აი ეს ოცნება და ძალიან წყნარად შემიძლია გავაგრძელო ცხოვრება იმიტომ რომ ჯეიმს ბონდის როლი შევასრულე. დათო, ბათუმი ლოკაციაც ყველად არ შევარჩიე. რამდენადაც ვიცი, გინდოდათ რომ ჩამოსულიყავით ბათუმში გემზე, იქ გემუშავად და გემოგზაურად. ოკეანოლოგი ხართ პროფესიით? ოკეანოლოგი ვარ, რა თქმა უნდა. და ანუ ერთადერთი გზა რითიც შეგეძლო რომ თქვათ საზღვარგარეთ წასულიყავი, მე რა თქმა უნდა საბჭოთა კავშირის პერიოდში მომიწია ცხოვრებამ და ეს იყო ერთადერთი გზა რომ საზღვარგარეთ წასულიყავი, ამიტომ ჩემი პროფესია გახლავთ, ერთ-ერთი პროფესია გახლავთ, ოკეანოლოგი გახლავთ, იმიტომ რომ მინდოდა ბათუმში გადმოსვლა, საცხოვრებლად, სახლის ყიდვა და მე რა თქმა უნდა გემზე სამუშაოდ მოწყობა რომ მე მოგზაურა მე ჩემ პროფესიით. როგორ ფიქრობთ, მიაღწიეთ ამ სურვილს, ამ ოცნებას? აიცი რა, რაც შეეხება ოკეანოლოგიის პროფესიას და აქ ჩემს ასე ვთქვათ გემზე მუშაობას ვერა, მაგრამ საერთოდ ისე საზღვარგარეთ ძალიან ხშირად დავდივარ. აი, მშვენიერი სასმელით მოგვიტანა ამ არაჩვეულებრივ ადგილას, სადაც ძალიან კარგად მასპინძლობენ. უღრმესი მადლობა. აი, ზღვისფერი მშვენიერი. დათო, როდესაც სარკეში იყურებით, ვინ გიყურებთ? რა ვიცი, ვინ მიყურებს? დათო გომართელი, რა თქმა უნდა. ხო და სარკეში ჩახედვა მართალი გითხრათ არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ საერთოდ საჭიროა, მინდა გითხრათ, აუცილებელია. ნუ ახლა მე საერთოდ დიდი სარკეები მიყვარს, საიდან სადაც ჩანს თავიდან ბოლომდე. შინაგანის სამყაროც? შინაგანის სამყარო შეიძლება დაინახო, კი. რატომ არ გიყვარს სარკე? ეთყობა თმები რო არ მაქვს ჩახედვა, არ მიყვარს მაგით. რატო საკუთარ თავთან დიალოგი ხშირად გაქვთ? კი, ძალიან, ძალიან. სხვადასხვა ძალიან მიყვარს გამარტოება და ფიქრი რაღაცების ასე ვთქვათ ანალიზის გაკეთება და ასე შემდეგ. საკუთარ თავთან პასუხგაუცემელი კითხვები კიდევ გაქვთ? ან კითხვები რომელსაც გაურბიხართ თვითონ რეალურად? არის ალბათ ფიქრები ისეთი და ფაქტები რომლებსაც ალბათ არ გააკეთებდი ისე როგორც გააკეთე რა და ალბათ სხვანაირად გადადგა. მოვიხიბლე, როდესაც თქვენ შესახებ ყველაფერი წავიკითხე და მივხვდი, რომ ზოგადად ძალიან სიმართლის მოყვარული ადამიანი ხართ. არ გიყვართ სიცრუეში ცხოვრება? ხო, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი არ შემილია პირფერობა, არ შემილია ტყუილის თქმა, არ შემიძლია, ანუ ეს შეიძლება კარგი არც არის რაღაცების მისაღწევად, მაგრამ მე ესეთი ადამიანი ვარ. შეიძლება ვიღაცისთვის იყოს არასასიამოვნო ჩემი სიმართლე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მირჩევნია რომ ეს იყოს ალალი ურთიერთობა, სწორი ურთიერთობა, სუფთა ურთიერთობა და რო გძნობ რომ ასე ვთქვათ არ იტყუები შენ და არ ატყუებს სხვას და იგივეს ვთხოვ რა თქმა უნდა სხვებსაც რა. ხო, რა არის ის რასაც ვერ პატიობთ ადამიანებს? იქიდან გამომდინარე თვითონ ყოველთვის სიმართლეს ამჯობინებთ. ხო, არ მიყვარს ოდესაც ადამიანს ენდობი ბოლომდე და ის ადამიანი ამ დროს ამ შენდობას სუდათ იყენებს და ღალატობს, თქვათ რაღაც ღალატს მევიძახი სხვა ურთიერთობიდან გამომდინარე ღალატს და არა თქვათ ფიზიკურ ღალატს იმ ურთიერთობიდან, რაც შენ გაქვს მის მიმართ. ხშირად ხონიათ ასეთ შემთხვევა? ხშირად არა, მაგრამ
რა თქმა უნდა, კი, რა თქმა უნდა, ჩემ ცხოვრებაში იყო ეგეთი. როდესაც გულს ქტკენენ, ხალატობენ, თუნდაც არა ფიზიკურად, არა თქვენ საყვარელი ადამიანი, მეგობრები. ყოველთვის მარტივია რომ გაუშვათ ეს ადამიანები თქვენი ცხოვრებიდან. კი, მე არა, მე ყოველთვის როდესაც, იმიტომ რომ მე მგონია რომ ადამიანს რომელსაც ერთხელ შეეშლება, ალბათ კიდევ შეიძლება შეეშალოს. დათო, დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი მოდის თქვენი ბავშვობიდან, ეს თქვენი მტკიცე ხასიათი. ვიცი, რომ მამა ყავდათ ძალიან ცნობილი ჟურნალისტი. კი ბატონო. მამაზე უფრო მეტ საუბრობთ, ამიტომ მინდა დედით დავიწყოთ. კი ბატონო. რომელსაც ძალიან დიდი გავლენა აქვს ბავშვის ცხოვრებაზე. დედა გახლავთ ფილოლოგი და დაწყებული საქართველოს ენციკლოპედიის დაფუძნებიდან მის დახურვამდე დღის ბოლომდე, სადაც 30 წელი მუშაობდა საქართველოს ენციკლოპედიაში და მის იყო ერთ-ერთი რედაქტორი და აბსოლუტურად აი თავიდან დასაწყისიდან ბოლომდე მუშაობდა საქართველოს ენციკლოპედიაში. როგორ გახსენდებათ გარემო, სადაც იზრდებოდით, სახლი, ვინ იყო ის ადამიანი, ვისაც ყველა დიდი გავლენა ჰქონდა და ყველაზე დიდ პერსონად ითვლება თქვენი ბავშვობიდან? ბავშვობა მახსენდება ისეთ რაღაცა, ალბათ ეპიზოდებად, რაღაც ყველაფერი არ მახსოვს, მაგრამ მახსოვს ვთქვათ, ძველი სახლი, სადაც ცხოვრობდი საბურთალოზე დედასთან, მამასთან და ძმასთან ერთად. მე მახსოვს იმ სახლიდან ვთქვათ ვერაზე გადასვლა, სადაც მთელი ჩემი ახალგაზრდობა და სიყმე გავატარე ვერაზე და საერთოდ ისეთი ბავშვი ვიყავი, რა წყნარი არ ვიყავი ვთქვათ რაღაცა. ბავშვებს როს გიარ შარიანი არიყავი, თუმცა თქვენი ძმა იყო შარიანი. როგორც ჩემი ძმა ხო შარიანი არა, ნუ ცელკი ბავშვი იყო და აფექტური, თუმცა აფექტური თქვენც იყავით რამდენადაც. აფექტური იყო, მე ვარ, კი. ჩემი ძმა არა, ჩემი ძმა იყო ცელკი ბავშვი, როგორც იყო მოუსვენარი ხო და მთელი ჩემი მშობლების ყურადღება გადასული იყო ჩემ ძმაზე, იმიტომ რომ სკოლიდან დაწყებული სულ რაღაც ასე ვთქვათ ისეთ ამბებში იყო გახლავთ. თქვენ როგორი ძმა იყავით? რა ვიცი, ალბათ კარგი, ეს ჩემ ძმას უნდა ვკითხოთ და მე ყოველ შემთხვევაში მგონია რომ კარგი, იმიტომ რომ ასოდეს ჩემი ძმისთვის ჩემი აზრით არაფერი არ მიწყენინებია და ყოველთვის უწევდი ძმობას, რაც თქვათ იგივე იყო მისი მხრიდანაც. დანა რატომ დაგქონდათ ყოველთვის ჯიბით? არა, დანა არ დამქონდა, დანა ერთხელ ქონდა. ნუ ზოგჯერ მაშინ ხო ყოველთვის დაქონდა. ეგ იყო ცნობილი დანა, ეხა რუსული სიტყვა უნდა თქვა, ლისიჩკა ერქვა რა. ანუ მელია იყო დახატული ზემოდან დანაზე და ნუ ძალიან ცნობილი იყო ეს დანა და ყველას ბიჭებს ქონათ ეგეთ ეგ დანა. შენახული გაქვთ ეს ის დანა? ის არა, ის გადავაგდი, არა. მანქანას მოქონდა ქვიშა და იმ ქვიშაში გადავაგდი და მილიციელი გაეკიდა მერე. ეს იყო როდესაც ირაკლი ჩარკვიანთან ერთად როგ ჯგუფი ქონდათ, ხო? ხო, არა, ეგ ირაკლისთან ერთად უფრო ადრე ქონდა. მე და ირაკლი ვიყავით, მერე ვიყავით უკვე ირაკლი დათო ევგენიძე გეგობახიძე, ეგ დღე არის, როდესაც ერთად ვიყავით. ბავშვობაში როგორ ფიქრობთ, ყველაზე ფასეული რაც თქვენი ოჯახიდან მიიღეთ რა იყო? ალბათ თავისუფლება. შობლებისგან. ხო, რაღაც ჩემ თავისუფალი ვიყავი სულ ჩემს აქციელში, ჩემს მოქმედებაში. ან მენდობოდნენ. ხო, იცოდნენ რომ თქვათ არაფერს არ გავაფუჭებ. ამ დობასაც დამსახურება სჭირდება. ხო, ალბათ დავიმსახურე, ხო, ალბათ მაშინაც დავიმსახურე და მიუხედავთ იმისა, რომ თავისუფალი ვიყავი და თქვათ შეიძლება ბავშვმა რაღაცა არასწორად თქვათ ან პრაქტიკიდან აიღოს ან რაღაცა ისწავლოს, ყველაფერს ავწვდი ჩემ დაუნებურად. რა ეხლა მე ვიცი ხო? არა, ვერაზე იზრდებოდით და ეს არ იყო მარტივი წლები მაშინ. გარშემო მაშინ რაც ხდებოდა და როგორც იყო, ყველა დაწყებული ნარკოტიკებიდან დამთავრებული სროლა, ისა ეს ყველაფერი მა ჩაია და მე აი ესე არ გარეულხარ. ხო, აი რატომღაც ალბათ კიდევ უფლის ნება იყო, რომ რაღაცნაირად აი მიუხედავად ამ ყველაფრისა, ავწვდი ამ ყველაფერს. ბევრი მეგობარი დაკარგეთ იმ წლებში? იმ წლებში არა, მაგრამ აი ბოლო წლებში ძალიან დიდი ტკივილი მივიღეთ რა, ძალიან ერთი ბოლო 2 წელიწადში სამი ისეთ მეგობარი წაგვივიდა, რომ ალბათ ძალიან დიდი დანაკლისია და ძალიან დიდი ტკივილი იყო ჩვენთვის, ჩვენი წრისთვის ყოველ შემთხვევაში. ნაცნობი საყვარელი და ხო ყველასათვის, ხო, ნუ რა ვიცი, ხო, პირველი ტკივილებიც იყო რა თქმა უნდა ახალგაზრდობაში. აი ახალგაზრდობის ტკივილები ყოველთვის ძალიან დიდი იარად რჩება ჩვენთვის. ერთი ის ფრაზა მახსენდება, რომელიც დათო ყიფიანმა გითხრა, როდესაც
ჩვენ ერთი ძმაკაც დავკარგე ძალიან ახლობელი. წავიყვანა სადღაც პანაშვიდი იყო და ვითხრა რომ ისევ ისე გააგრძელებთ ცხოვრებას, იმიტომ რომ ცხოვრება მიდის არ ჩერდება, მაგრამ ერთ რამეს გეტყვით, რომ აი როგორ ცხოვრობდით ხელგაშლილიო, ისე ხელგაშლილი, ანუ აი ესე რომ ცხოვრო. რა თქმა უნდა. ესე ვეღარ იცხოვრებ, როდესაც ესეთ ადამიანებს კარგავთ. აი ეს მახსოვს და ნუ მე დათო თვითონაც წავიდა ამ ცხოვრებიდან სამწუხაროდ. დათო, თქვენი ცხოვრება ფეირვერკებით იყო სავსე იმ კუთხით, რომ ძალიან კარგი გარემოცვა ყავდა. ჯერ მარტო ნათლიებზე რომ ვისაუბროთ, ჯანსუხ ჩარკვიანი იყო თქვენი ნათლია, ირმა ჩხეიძე. ნოდარ დუმბაძე, ხო, ეს ხომ ძალიან დიდი ფუფუნებაა. ხო, რა ვიცი, ციცი რა არის, თათი ალბათ კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ეს ჩემი ოჯახის, мама ჩემის, დედა ჩემის დამსახურებაა, რომ ესეთი წრე ყავდა. და ჩემი ბედნიერება იყო და ჩემი ბედიც ალბათ ისეთი რომ ესეთი ნათლიები ყავდა, იმიტომ რომ ეგეთი ნათლიები როდესაც ყავს, ალბათ ამაზე დიდი ბედნიერება არ არის და ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმ წუთში ფიქრობ, რომ ისეთი რამე არ მოიმოქმედო, რომ ჯერ შენს ოჯახს რამე ასე ვთქვათ არ დაუზიანდა, მე ხა ესეთი ნათლიები როცა ყავს. წერა არ დაგიწყიათ არც ერთ ეტაპზე. წერას არ აუტანებარ. არა, мама წერდა სპეციალურად, ძალიან კარგად ლექსებსაც და ძალიან კარგად მღეროდა. კი, ძალიან კარგად მღეროდა, დედაც, რა, ყველა მღეროდა. ბებია, მამიდები მღერიან, ის მღეროდნენ ისე, რომ საერთოდ საოცრად არის. მაგრამ პროფესიონალური სიმღერა მხოლოდ ხოლმე ერთჯერ. მე ავირჩიე და მაღაზე იცით ალბათ ლექსიც დაწერა ბატონმა ჯანსუღმა. კი. ცნობილი ის. ხა დახსოვთ ეს ლექსი, მე წავიკითხე. კი, როგორ არა, ხო, მახსოვს. გაუმარჯო შოთა რუსთველს თავის ლერწმის ღერით, გომართლებში ყველა უსტვენს მარტო დათო მღერის. სადაც ყველა მღეროდა, უბრალოდ ეს ხდა. აა, რა თქმა უნდა, ხო, იმიტომ რომ ყველამ რომ არ ყველა რო არ გახდა პროფესიონალი მომღერალი, აქედან გამომდინარე დაწერა ესეთი, ასე ვთქვათ. ამ გარემოცვას ხელოვანები ძალიან ნიჭიერი ადამიანები ალბათ ხშირად სტუმრობდნენ თქვენს ოჯახს. კი, ძალიან ბევრი. ამან გავლენა იქონია ფიქრობ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი დადიოდა ჩვენს სახლში, მამას ძალიან ხშირად მივყავდი ხოლმე ამ ხალხთან და მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ მუსიკალური განათლება მე არა მაქვს. მე მგონი არც მჭირდება მუსიკალური განათლება, იმიტომ რომ ის პრაქტიკა და ის რაც მე ნახე დაწყებული ბავშვობიდან, აი ამ ხალხის ფეირვერკები და ჩატარებული, რომელსაც მე შევესწარი, ალბათ ეს არის ზუსტად ის პრაქტიკა, რასაც ალბათ ვერავინ ვერ ნახავს. აი მე ამერიკაში სასწავლებლად ვიყავდი და ნიუ-იორკის უნივერსიტეტში სწავლობდი და იქ როდესაც გავდიოდი თეორიულ მასალას, მე მოყავდათ რაღაც მაგალითები და იქ მივხვდი, რომ ის რა მაგალითებიც მოყავდა, მე ყველაფერი ეს უკვე გამოცდილი მქონდა, გატარებული მქონდა, ეს ყველაფერი შეიძლება ითქვას ცოცხლად რა. და თქვენი მეგობრები ძალიან გამორჩეული წრე იყო. ბედმა მიგვიყანა იქამდე, რომ ეს ჩვენი ძალიან დიდი სამეგობრო გავაერთიანა სიმღერამ, გავაერთიანა ერთმანეთის სიყვარულმა და მე ჩვენ აი აქედან გამომდინარე ამ უფროს თაობას დაუმეგობრდით. იმიტომ რომ იმათ უხაროდა ჩვენთან ერთად ყოფნა, ჩვენთან ერთად დროს გატარება და სულ მაგათთან ერთად ვიყავ და ესეც რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩვენთვის. კი. და ჩვენც ახლა ესე ვაგრძელებთ, იმიტომ რომ ჩვენც აი ახალ თაობასთან, ჩვენი მეგობრიშვილებთან თუ ახლობლებთან ვაგრძელებთ აი ამას. ძალიან ბევრი ახალგაზრდა დღეს ჩვენი მეგობრები არიან და ფლიან ჩვენ მათ უფროს. მე არ ვიცი ზოგადად როგორ ახერხებთ დათო, რომ ყველა თაობის, აი შესავალშიც თქვი, რომ ყველა თაობისთვის უსაყვარლესი მომღერალი ხარ. ალბათ გიფიქრიათ, რომ რა არის ამის საიდუმლო. აუცილებლად გაქვთ რაღაც საიდუმლო ან რაღაც რასაც მიაგენით, რაც უყვართ თქვენში ახალგაზრდობას, იმიტომ რომ ბევრია ნიჭიერი მომღერალი, მაგრამ მიმდევრები ასე არ არის. ეხლა მოვიყვანოთ ერთ, აი ეხლა რაც მოხდა სულ რამოდენიმე ქრისტე, ჩემი ქალიშვილი, რომელიც არის 12 წლის, დაშა, დარია, მეუბნება რომ მამაო, მინდაო რომ ჩემი კლასელის ამხანაგსო ძალიან უყვარხარო და შენი ფანი არის და დაბადების დღე აქვს და იქნებო ჩაუწერო ვიდეო. წარმოიდგინეთ, ესე იგი ჩემი შვილის თაობაზე ვარ დასული უკვე რა და ეხა იქ ზემოთ ასე ვთქვათ უფროს ასაკის ასე ვთქვათ თაობაზე აღარ საუბრობ. იქაც ეგრე, მაგრამ რაც მინდა სიმართლე რომ გითხრათ, მაგის ასე ვთქვათ ფორმულას არ გეტყვით თუ რა.
რატო არის ესე რომ ესეთი პოპულარული ვარ? რა ვიცი, რა ვიცი. ფიქრობ რომ ძალიან კარგად მიყვებით რიტმს. თანამედროვეობა. არ ვიცი, იცით რა, ალბათ კიდევ არის ის რომ ჯერ ეს ერთი გულწრფელი ვარ იმაში, რასაც ვაკეთებ. ზოგად გულწრფელი. ხო, რასაც ალბათ პატარა ასე ვთქვათ ასაკიდან დამთავრებული უბრალოდ ასაკამდე ყველა გძნობს ამას, რაც თავარია. არ ვთამაშობ იმას, რასაც ვაკეთებ და გულით ვაკეთებ და ალბათ ჩემი აზრით, ჩემი შესრულებაც ალბათ იმდენად მოწონთ ყველას, რომ დაწყებული პატარადან დამთავრებული ასე ვთქვათ. კი, მეც უზოგად მოწონს. ალბათ ყველასათვის მისაღებია და რა თქმა უნდა ხარისხი არის შესრულების. და სცენა, ეკრანი. ეს ხომ ის ლოკაციები, ის ადგილმდებარეობა, რომლიდან ვერიტყუებ, შიშვდები ადამიანი რაღაც კუთხით, ხო? აი მე ჩვენ თავი ჩვენ საუბარში თავიდანვე თქვით, რომ მე არ მიყვარს ფალში, არ მიყვარს ტყუილი. აქედან გამომდინარე, როდესაც სცენაზე გამოდიხარ, ჯერ ესეთი მაყურებელი იმ წუთში ამჩნევს, გძნობს, რა თქმა უნდა. იმ წუთში გძნობს, რომ შენ ამას აკეთებ, იმიტომ რომ შენ ვალდებული ხარ, რომ ჩაატარო კონცერტი ან იმღერო, თუ შენ ამას გულით აკეთებ და გულით მათ აწვდი იმას, რასაც შენ სცენაზე ასე ვთქვათ წარმოაჩენ. და ამას ის ზუსტად გძნობს, ყველაზე მაგრად გძნობს რა, აყურებელი. დათო, თქვენ თქვით, რომ ყველაზე ფასეული, რაც თქვენმა ოჯახმა მოგცათ, ეს იყო თავისუფლების განცდა, შეგრძნება და სიყვარული. რითი მიაღწიეს ამას? ეს იყო უფრო მეგობრული დამოკიდებულება მათი მხრიდან, თუ პირიქით ჩარჩოებში გსვამდნენ და ცოტა რაღაც კუთხით სიმკაცრეც? ჩარჩოებში ნამდვილად არ ვიყავი ჩასმული, სიმკაცრეც რაღაც ჩემს მიმართ ისე, რა თქმა უნდა, როგორც ყველა ბავშვი, როგორც ყველა ასაკის, ასე ვთქვათ, პატარა ასაკის ადამიანს, რა თქმა უნდა, მშობლები რაღაც ჩარჩოებში სვამენ, მაგრამ კიდე ერთხელ ვიძახე, აი ეხლა ვაანალიზებ ამას, რომ მე არ ვიყავი თქვათ ისე რაღაც ჩარჩოს ჩასული, როგორ შეიძლება რომ თქვათ ეს არ გააკეთო. უბრალოდ ყოველთვის იყო რომ ესეთი მოწოდება თქვათ რაღაცა შევა, რომ არ ღირს დათო ამის გაკეთება, ან თქვათ არ გააკეთო. ხო, რა თქმა უნდა, ვაანალიზებდი, ვითვალისწინებდი, ფიქრობდი, იმიტომ რომ ხარ შეიძლება ჯერ ეს ერთი ის რასაც მშობლები გეტყვიან, იმაზე თვალი დახშოდა გინდა თუ არა შეეწინა აღდეგოდა თქვათ გააკეთო. არადროს არ ვიყავი. ყოველ შემთხვევაში და მეამბოხე იყო მაინც ითვალისწინებდა. არ ყოფილა მე მეამბოხე, მაგრამ შეიძლება ბოლომდე არ ვითვალისწინებდი იმას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უბრალოდ არ ვაკეთებდი იმას, რასაც მეორე, მაგრამ ითვალისწინებდი და ფიქრობდი, რომ ეს ალბათ სწორია და რა თქმა უნდა მე ბოლოში ეგრეც იყო, რა სწორი იყო მათი აი ეს რჩევები, რასაც ისინი მაგრამ სამსახიობო ფაკულტეტზე გინდოდა ჩაბარება, თუმცა ოჯახმა აკიგრძალათ. მშობლებმა ამიგძალეს, კი. და მისდიეთ მათ რჩევას ბოლომდე. მე ოკეანოლოგი გავხდი. ეს მისი რჩევა იყო, თუ მართლა გინდოდა ბასოფიანს სილამაზე შეხვდნენ. ეს უკვე ჩემი რჩევა, ეს უკვე ჩემი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ მინდოდა სამსახიობოზე ჩაბარება და ვითხრეს, აი შიმშილი თუნდა მოკვდე შვილო, ხო იცი, მაშინ იმპერიოდში ესეთი რაღაცა მსახიობობა, ესეთი რაღაცა იყო, რომ თქვათ არისო იმდენი შემოსავალი და რაღაცა. აქედან გამომდინარე, დაამთავრე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, გეოგრაფია გეოლოგიის ფაკულტეტი და მე სპეციალობით ოკეანოლოგიაზე წავედი. მომღერალმაც პირველი ნაბიჯები იქ აიქით, ხო? როგორც მომღერალმა, ხო, სპეციალურის უნივერსიტეტში შევქმენი ტრიო, მე, ივლისი ჩანტურიამ და დათო გოგიაშვილმა და ასე ვთქვათ აქედან დაიწყო ჩემი, ხო, ასე ვთქვათ დიახ, სასიმღერო კარიერა. ხო, ტრიოში ვიყავი მე ღეროდი ნატრის ხეში, მაგრამ ძალიან სასიამოვნო იყო ბიჭებთან ერთად თანამშრომლობა, მუშაობა. გრან-პრიც ავიღეთ ერთ-ერთი ფესტივალის, რომელიც ბიჭვინთაში ჩატარდა. მე უკვე მარტო ვიყავი, შეიძლება ესე ითქვას, გომართელისთან დავდივი ჩვენ, აი უკვე სამეგობრო რაღაც ხალხურ სიმღერებსაც ღეროდით. ეს გამოცდილებაც მაქვს, რა თქმა უნდა, და ქართული კულტურის პოპულარიზაციაში ზოგადად დიდი წვლილი მიგიცხვით. მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან ბევრი ენაზე მღერი ვარ, დიახ, ჩემთვის მაინც ქართული არის მთავარი, იმიტომ რომ შენ ენაზე თუ არ მღერი ხარ და შენ ენაზე სიმღერები თუ არ ხარ პოპულარული, უცხოური რაც არ უნდა იმღერო, ის უცხოურია და არ ეკუთვნის არც შენ ქვეყანას, არც შენ ხალხს. შენ უნდა შექმნა, რა თქმა უნდა, ადამიანმა უნდა შექმნას ჯერ თავისი, თავის ენაზე, თავის ფესვებზე, რაზედაც
აზე და ჩვენ ყველანი მდგევარ და ჩვენი ასე ვთქვათ უდიდესი ეს კულტურა და უდიდესი ეს ფოლკლორი და სიმღერა და ცეკვა რა თქმა უნდა ეს არის ჩვენი სიმდიდრე. ნამდვილად. აქედან გამომდინარე პოპულარული შეხტები იმ ქვეყანაში რა ქვეყანაზე ენაზეც ქართულად უნდა იმღეროს ყველანი პოპულარული ვერ გახდება უცხოური სიმღერები. თქვენს დისკოგრაფიაში რამდენად ვიცი არის 8 ალბომი და 20 ვიდეო რგოლი. რა არის თქვენთვის მუზა დათო? აი ამდენი შრომის, ეს ხომ ძალიან დიდი შრომის შედეგად ხდება. ის ყველა სიმღერა რა ჩვენას ძალიან გვიყვარს, რასაც დღეს ასე ძალიან ველოდები. სადაც გავერთობი და ძალიან ისე. ხომ მე ხომ ამ ასე ვთქვათ ფაქტს, ალბათ თქვენც მოგისმენიან და იცით რომ ერთ-ერთი გამოსვლის დროს ეს ხდებოდა ბერიკოში. ხო, პარალელურად რა თქმა უნდა რაღაც ბიზნესით ვიყავი დაკავებული. დიახ. ეხლა ამჟამად რა თქმა უნდა იტალიელებთან მუშაობდი 15 წელი, ხო, ვიყავი ერთ-ერთი ცნობილი იტალიური კომპანიის წარმომადგენელი საქართველოს და ძალიან ბევრი პროექტი და ძალიან ბევრი ინვესტიციები ჩამოვიტანეთ საქართველოში, რომელიც ეს მხარე რა თქმა უნდა ჩვენ სვენელმა არის, მაგრამ ნუ ალბათ როდესღაც გაიგებს მე. დიახ. აქედან გამომდინარე, აი ამ კონცერტის ბერიკონში გამოსვლის დროს სცენაზე ვიდექი და მღეროდი და უცბად აი რაღაც ხო წახვალ ფიქრებში ბიზნესი თუ ხო და აი ფიქრობ რომ აი ბიზნეს გაყვე თუ გაყვე სიმღერას და თან მღერი ხარ და თან რატომღაც აი ესე ხდე მოხდა ანუ გაორება თქო გაორება ხო აი ზუსტად სცენაზე ვიდექი და ამ დროს უცბად როგძნობ რომ სიძლიერე გემატება ხმის უფრო ხმამაღლა, ხმაშენი ხმა ძლიერი ხდება, უფრო უმატებ და რაღაცა ენერგია მოდის სვანაერის სიმღერის დროს. Ну, არ ვიცი მე მართალი ვარ თუ არა, ყოველ შემთხვევაში მე ჩავთვალე, რომ ეს იყო ნიშანი ზემოდან, რომ გავყოლოდი, ასე ვთქვათ. და ძალიან კარგი ქეი. ასე ვთქვათ, აი ამ პროფესიას, რასაც სიმღერა ქვია. ზოგადად ასეთ ნიშნების გჯერათ? კი, კი, მჯერა. და მე ვამბობ, რომ ალბათ უფალი ღმერთი ოდესაც ესეთ ნიჭს გაძლევს. დიახ. შენ არა გაქვს უფლება, რომ უარი თქვა ესეთ ნიჭს. და ამ გზას გადაოხდე. ხო, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. არასწორია, იმიტომ რომ ყოველას არ აჯილდოებს ალბათ უფალი აი ესეთი ნიჭით და რადგან თუ შენ ეს გერგო ამ ნიჭის დარება, ალბათ ეს უნდა მიიყვანო ბოლომდე სადამდეა შეძლებს. ხელოვანი ადამიანის დადებითი და უარყოფითი თვისება რა არის ყოველდღიურობაში? მე მიტყვი ჩემ თავზე, არის ხოლმე რაღაცა მომენტები, როდესაც ძალიან დაღლილი ხარ, ან არა ხარ, თქვათ, ხო არ შეიძლება იყოს სულ იმ ხასიათზე, რომ დახვდე და იმ განწყობა, იმიტომ რომ ჯერ ისეთი სხვადასხვა დროს ტარდება ეს ღონისძიებები, შეიძლება რაღაცა გაწუხებს და უნდა შეგეძლოს სულ სიმღერა. არ არის, ხან გაციებული ხარ, ხან რაღაცა განწყობაც არის, სამასაც და ბევრჯერ ყოფილა, როდესაც თქვა 11 საათზე, საღამოს ან ღამის თქვა 12 საათზე უნდა წახვიდე და რაღაცა თქვა. მაგრამ როგორც კი მიდიხარ და შედიხარ იმ აურაში და იმ განწყობაში, რასაც სიმღერა და თქვა კონცერტის ჩატარება ქვია, ის ყველაფერი კრება და პროფესიონალიზმი. არ ვიცი, ხო, აი ეს მოდის ბუნებრივი. და იმ წუთში ყველაფერი კრება, დაღლილობა, რაღაცა ფიქრები ისა ისა და იმ წუთში როგორც თქვია, მოდიხარ ხოდზე რა. ოდესაც იცი რომ ეს ადამიანები შენ გელოდებიან, შენ სიმღერას ელოდებიან და უნდათ რომ შენთან ერთად ეს ყველაფერი ემოცია მიიღონ, ძალიან დიდი განცდაა და ძალიან დიდი დადებითი ემოცია. აქედან გამომდინარე ყველაფერი კრება და რჩები მართო ხმის დაკარგვის შეკშინებია. კი, კი, როგორ არა. ერთხელ მახსოვს, დამეკარგა ხმა. დიახ. ხო და ისე ძალიან დამეკარგა და შეშინებული ვიყავი, რომ ჩემ მეგობარს უთხარი და წამიყვანა იმან თავის თვითფრენავით მოსკოვში. დიახ. ხო და როგორ მახსოვს, ეგო ელცინის სარიო რა ქვია. მაშინ ელცინი იყო. მოკლედ შეხვდი ამ ექიმს და არაფერი, მოკლედ რაღაც წამალი დამინიშნა, რომელმაც აი ერთ დღეში ყველაფერი გამიარა რა. ეს საერთოდ მე ძალიან სუსტი ყელი მაქვს რა, არსებობს ყელი რომელიც არ. და როგორ უფრთხილდები? ძალიან. ძალიან უფრთხილდები, იმიტომ რომ სუსტი ყელი მაქვს მართლა და ამიტომ მოფრთხილება უნდა. მართალი რო გითხრათ, ეხლა რო იყო პანდემია და 2 წელი რო არ მღეროდი, შესვენება რო ქონდა, მე მგონი მაგამ ძალიან მიშველა. ღვთისნება ახსენეთ და ღმერთი როდესაც გვაძლევს ნიჭს, რა არის თქვენთვის ღმერთი? ყოველ შემთხვევაში მე ძალიან დიდი მორწმუნე არ ვარ, მაგრამ რა თქმა უნდა ჯერა ყველაფრის
მე ჩემი ასე ვთქვათ დამოკიდებულება მაქვს ამასთან ყველაფერთან, ეკლესიაში დავდივარ აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებ ისე როგორც საჭიროა. ხო, რაღაც ჩემი დამოკიდებულება მაქვს, შეიძლება ითქვას აი ამ კუთხით. ძალიან ხელოვანი სულის მქონე ადამიანი ხარ და ეს ყველაფერში გეტყობათ, რომანტიკული მე ესე ვფიქრობ. და არა მიწიერი ადამიანი, რომლისთვისაც აი ამ ზეციურ და რომანტიკულ რაღაცებს ძალიან დიდი ძალა აქვს. თქვენს ცხოვრებაში როდის მოვიდა პირველად სიყვარული? მარიშა იყო ეს პირველი სიყვარული? ჩემ პირველი სიყვარული რაც შეიძლება გრძნობა იყო რაღაცა აი გოგორომე მესამე კლასში რა, რომელიც დღესაც მახსოვს. მაგრამ იყო რა თქმა უნდა ძლიერი შეყვარებებიც და ასე შემდეგ. აი ძლიერი შეყვარება რას ნიშნავს თქვენთვის? რა ემოციებს იწვევს და როგორ იცვლებით შინაგანად და თუნდაც გარეგნულად? ადამიანი როდესაც შეყვარებულია, ალბათ მის წინაშე არავითარი შეიძლება ერთმა დაბრკოლება არ არსებობს, როცა ნამდვილი შეყვარებული ხარ და გძნობ, რომ შეგიძლია გადადგა მთები, გადაცურო ზღვა, მოერიო, რა ვიცი, ასე ვთქვათ, მებრძოლს, ჯარს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შეყვარებული ხარ და ყველაზე დიდი გძნობაა ჩემი აზრით. აი, როდესაც გიყვარდებათ ადამიანი, დარწმუნებული ვარ თქვენს გარშემო ისა ძალიან ბევრია ცდუნება, ბევრია გოგონები, ვინც თქვენს მიმართ სიმპათიით არიან განწყობილი. თავად თქვენ როდესაც აი ამ გარემოცვაში სიყვარულის ტალღაში ექცევით, როგორ ხვდებით, როგორ გრძნობთ ამას? რავი, გამოცდილება მაქვს. არც ისე, მე ვიცი, რომ სამი ცხოვრება მიცხოვრიაო და კიდევ წინ არის ყველაფერი, ხო? ხო, ეს ჩემი აზრია, იცით რატო? იმიტომ რომ მე რა თქმა უნდა, სუბიექტური აზრია ეს ჩემი, რომ ადამიანი არ შეიძლება ცხოვრობდეს ერთი ცხოვრება. გააჩნი ადამიანს რა ცხოვრებას ასე ვთქვათ ეწევა. მე ეხლა გინდა გითხრა, მე ეხლა ვარ მეოთხე ცხოვრებაში. შენ აიცი ყველაფერი ვიცი. შეიძლება სიხარული უფრო ძლიერია თუ დაკარგვეს ტკივილი? საერთოდ მე ვფიქრობ, რომ ადამიანმა უფრო მეტი თავის ემოცია უფრო სიხარულს და დადებით ასე ვთქვათ ემოციებს უნდა დაუთმოს ვიდრე სინანულს. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ესე მიმაჩნია, რომ რაცაც მოაქვს სინანული, ის უნდა ჩაკეტო, დაამთავრო, დახურო. ეს არის პოზიტიური ხედვა სამყაროს მიმართ. კი. დაამთავრო რა. ადამიანებზედაც ეგრე ვარ, ვიძახი რომ ვამბობ, რომ თუ რაღაც არ გამოდის, დაამთავრე იმასთან ურთიერთობა, რომ სულ არ იყოს. თქვენ ასე დაამთავრეთ პირველი ქორწინება. თქვენ და მარიშას სიყვარული ეს იყო ყველასთვის ძალიან მისაბაძი სიყვარულის ისტორია, სადაც 17 წელიწადი ელოდებოდით თქვენთვის. კი, მე არ ვიტყოდი რომ მე არ ვიტყოდი რომ დავამთავრე, უბრალოდ ჩვენი ურთიერთობა, რასაც ქვია ოჯახური ურთიერთობა დაამთავრდა, თორე ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს დღესაც. და გძელდება და სხვანაირად არც წარმომიდგენია, იმიტომ რომ ჩვენ ნორმალური ადამიანები ვარ და ცივილიზებული ხალხი ვარ და ჩემი აზრით მე არ ვფიქრობ, რომ ადამიანთან ვისთანაც ცხოვრობდი და ვისთანაც ხონდა ამდენი წელი და ვისთანაც შენი ეს არ შეიძლება, რომ სხვანაირად ან ისაუბრო, ან თქვათ სხვანაირი ურთიერთობა ქონდეს. ეს თქვენი ორივე ძალიან დადებითთვისებაა. კი, რა თქმა უნდა, სხვანაირად არც წარმომიდგენია, არც ჩემი ცხოვრება და არც არ გონია რომ მარიშასაც თქვათ სხვანაირად უნდოდეს. დათო, 17 წელი ელოდებოდი ჩვილს. კი, ნუ ხდება ეგეთი რაღაცეები, ხა ოჯახები არსებობს, რომელსაც სამწუხაროა, მაგრამ საერთოდ შვილი არ უჩდება. ჩვენ საბედნიეროდ მოგვიწია დიდხანს ლოდინმა და ბოლოს გაჩნდა ჩვენი უსაყვარლესი და ჩვენთვის ყველასთვის უდიდესი ბედნიერება. თანაც ვიცი რომ ძალიან კარგი მამა ხართ, მეგობრობ, სკოლაში დაყავთ, ცურვაზე დაყავთ და ძალიან დიდი მესაიდუმლე ხართ მისთვის. ხო, მესაიდუმლეს რა გითხრა, თვითონ ესე იგი არაფერს არ მეუბნება. არა, რაღაცები გვაქვს, რაღაცას მეუბნება ხოლმე, დედიკოს არ უთხრა. ერთხელ დუბაიში ვიყავით და პარაშუტზე ავიყვანე, რომელსაც დედამისი არ აძლევდა უფლებას, ხო, რომ პარაშუტზე, იმიტომ რომ მართალია გითხრათ, იმ სიმაღლეზე ავედით, მე თვითონ შემეშინდა. მე რითი გავთვისებებით ყველაზე მეტად? მე არ ვიცი, მაგრამ აი ყველა მეუბნება, რომ ძალიან გავს დავიაო. თუმცა ქერაც, ცისფერთვალება. მე მაგას ვამბობ, თაკი. მე მგონი ქერაც, ცისფერთვალება,
რაღაცა და ის მე როგორ მგავს ვიძახი მოწე შემოხედა. არა, ნუ აი იერი არისო. კი, კი, ნამდვილად გავთ მე ცეთა. მე ვერ ვამჩნევ, მაგრამ ყველა მეუბნება რომ აუ ზედ გამოჭრილი შენახავ, რა. ხარ კი ბატონო. დათო, როდესაც გამოშთა თქვენ ცხოვრებაში სიყვარული? ახალი სიყვარული, რომელიც დღემდე თქვენს გვერდით არის, 8 წლით უმცროსი თქვენზე. Тата, Татьяна, რომელიც არის ულამაზესი ნამდვილად მე, ჩემი დიდი სიყვარული მას. Албат мткивнеული იყო რაღაც კუთხით, ხო? Роца гаумхილეთ მეუღლეს ამის შესახებ, თუმცა ეს ბუნებრივი მოვლენაა და ხო, არუსურებ არავის. ძალიან დასაფასებელია, რომ გაუმხილეთ ეს ყველაფერი. რომელიც ალბათ ორივემ გავიარეთ, ძალიან მткивнеული იყო. ხო, მაგრამ ნუ მე როგორც აღნიშნე, ალბათ არ შემილია თხუილში ცხოვრება და სამაგიეროდ აი ამ ყველაფერმა გადაძალა ის, ნუ და აი მოხდა ის რაც მოხდა. ძალიან თქვენ ერთხელ თქვით რომ არ არის ადვილი. ვიდრეო რაღაც ხლის ხმაზე ვურეკავდეო ძვირფას ადამიანს, მირჩევნია ერთ დროს ძვირფას ადამიანს გაუმხილო ეს ყველაფერი. ეს თქვენ ძალიან დადებითი თვისებაა. მაგრამ ყოველას არ ყოფნის ამის. იმიტომ რომ ძალიან დიდი ვალდებულებები ჩდება უცბად შენ წინ, რომელიც რომელსაც ალბათ ვალდებულებების გარდა, ნუ რა ვიცი, როგორ აქვს და ძალიან ძნელია. როგორ თვლით თქვენი ცხოვრება შემდგარია? როგორც მამაკაცის. მე ვთვლი რომ ალბათ კი. რამეს ნანობთ? ნანობ კი. მე ერთადერთი იცით რისი არ მჯერა, რომ ამბობე ხოლმე რომ აი თავიდან რომ დაიწყო ცხოვრება, ისევ იმ გზით გაივლიდი და იმ და როიძახე, აა მე არ შევცვლი რაც ისევ ისე გავ აბსოლუტურად ყველაფერს შევცვლი. გულწრფელად მითხარით და ყველაზე ფუნდამენტური რა არის, რასაც ნანობ და რასაც შეცვლიდი? აი მე ფუნდამენტური რა შეიძლება ძალიან ბანალურად ჟღერს, მაგრამ განათლებაში უფრო მეტ ენერგიას დავხარჯებ. საკუთარ განათლებაში. კი. სამწუხარო ეს არის, რომ იმ პერიოდში არ იყო მაგის საშუალება. დიახ. არ შეგეძლო თქვა საზღვარგარეთ წასულიყავი და გესწავლა და ან რაღაცა, მაგრამ ნუ მაშინდელი პერიოდი ესეც იყო და მაგრამ თუმცა მე უნივერსიტეტი დამთავრებული მაქვს, მე სწავლობდი გორის ეკონომიკის ინსტიტუტი იყო ესეთი. ჯიპა მაქვს დამთავრებული, ნიუ-იორკში უნივერსიტეტში სწავლობდი, აი ამერიკაში რო ვიყავი, როცა სწავლობდი, ხვდებოდი წყვილებს, ცოლ ქმარს, ხანში შესულს რამოდენიმე აი ესეთი და დადიოდნენ ვიკითხე და ასე ესენი მოდიან და სწავლობენ. ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი აღმოჩენა, როდესაც ადამიანები მოდიოდნენ კურსებზე და სწავლობდნენ. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანს უნდა განვითარება, არ უნდა ჩამოჩენ. მე ფიქრობ, რომ ადამიანი ყოველთვის უნდა ვითარდებოდეს. იმიტომ რომ თუ არ ვითარდები, სტაგნაციას განვიცდით და ეს ძალიან მტკივნეულია. დღესაც მიუხედავად იმისა, რომ მე ამასახში ვარ, ხო? დღესაც მე იტალიაში ვარ, იმდე რაღაცას სწავლობ და იმდე რაღაცას ვგებულობ. რომელ ასაკში დაიწყეთ ახალი ცხოვრება? რო საკმაოდ ისე სოლიდურ ასაკში, რა ასაკი იყო ეს? 55 წელს ვიყავი გადაცილებული. ძალიან მისაბაძია ეს ყველაფერი. ერთი რაღაც რომ გულწრფელად კითხოთ, როგორც ქალმა მიყვასხებთ? რა კი, რა ვიცი, არ ვიცი. მარიშას წინაშე თავს დამნაშავედ გრძნობთ? რა ვიცი, რა გითხრა, რომ დამნაშავეს არ შეიძლება დაერქვას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში медаლს ორი მხარე აქვს რა. ხო, რაღაცაში დამნაშავეს, რა თქმა უნდა, გძნობ, როდესაც ესეთ ნაბიჯს გავდა. რაღაცა მეორე медლის მეორე მხარე ის არის, რომ შენ იმ ადამიანს აი ალბათ ამდენი ხანი თხუილში არაცხოვრობდი რა, მე ესე ფიქრობ. დღეს დათო გომართელი ბედნიერი ადამიანია. კი, ანუ რაღაც დონეზე რა თქმა უნდა ბედნიერი. ემოციური ადამიანი ხარ? კი, კი, ემოციური ვარ. ცრემლი გახასიათებ? კი, მე და мама ჩემსა გვაქვს ესე ცრემლიანი ხალხი ვართ. ნება თუ გონება? ნება. ცალსა ხარ? ხო, ცოტა ნება, ცოტა გონება. შვიდი ცხოვრება თქვენს მოსაწონია? შვიდი ცხოვრება არა, არ არის მოსაწონი. მე მიყვარს აი ეს, სადაც გუგუნებს ყველაფერი, სადაც ცხოვრება დუღს და სადაც შეიძლება რომ თქვა აი ამ ყველაფრით ისე ამოვნო. ენდობით თუ ამოწმებთ?
ხო, ენდობი თუ ამა, ეხა უკვე ისეთი პერიოდია, მე მგონი უნდა თან უნდა გადაამოწმოთ. რა შემთხვევაშია ეჭვიანობა გამართლებული? აა, ზუდათ როცა იქცევა ალბათ ადამიანი იმის შემთხვევაში. თქვენ არ ხართ ეჭვიანი ადამიანი? მე რაღაც ალბათ პროცენტით ვარ, კი, როგორ არის ხა ალბათ სულ ისეთი რომ უკაცრავად არ გაინტერესებდეს არაფერი, ეგეთი არა. ესეც არ არის ჩანს. არა. ტატა თქვენს მიმართ ეჭვიანი ადამიანია? ტატა ეჭვიანი არა, უფრო ნერვიულობს ალბათ შეიძლება ითქვას. ვის გინდათ მადლობა უთხრა ცხოვრებაში? ერთი ძირითადი არის, მერტი უფალი დაარჩენი ყველა ვისთანაც ერთად ვიცხოვრე. ალბათ სულ ყველას მინდა დიდი მადლობა უთხრა, იმიტომ რომ ლამაზი და ბედნიერი ცხოვრება გავიარე და გავდივარ მათთან ერთად დღეს. და იმედი მაქვს რომ კარგად დიდხანს კიდევ. კიდევ დიდხანს, რა თქმა უნდა. ავატარებ ერთად ლამაზს. ვის გინდათ ბოდიში მოუხადოთ? ვისაც მინდა ბოდიში მოუხადო, ის კაცი აღარ არის ამ ქვეყნად და ბოდიში უხდი. გამოიყურებთ ისე კარგად, რომ ვერ ხვდები რა არის თქვენი ასაკი, მაგრამ მაინც კითხავთ, გაშინებთ თუ არა ასაკის მატება? არ მაშინებს, მაგრამ ნუ მირჩევნია რომ ახალგაზრდა ვიყავ. ძალიან დიდი ხნის მერე, როცა აღარ იქნებით, რა გინდა თუნდაც თქვენმა შვილმა, შვილიშვილებმა, ზოგადად გარემოცვამ თქვას თქვენზე? რა თქვან ის რაც ვიყავი და როგორც ვიყავი, როგორც ვიცხოვრე რა. თავი იდეოლოგია რა იყო თქვენი ცხოვრების და არის და იქნება მრავალ წელს და რა. თავი იდეოლოგია არის რომ ვიყოთ ყველანი კარგ ხასიათზე, გვიყვარდეს ჩვენი ოჯახი, გვიყვარდეს ჩვენი მეგობრები და ყოველთვის გქონდეს დადებითი ემოცია, იმიტომ რომ ხედავთ რა ხდება ამ ქვეყანაზე. ჩემი დევიზი რა, კაც მაერთის ნახევარ საათში რა იქნება, ქედან გამომდინარე ყოველას თხო მეტად უფრო მოეფეროთ ჯერ ჩვენ ქვეყანას, ჩვენს ახლობლებს. რომელი სიმღერა იქნება ახლა თქვენთვის ყველაზე საყვარელი, რასაც რამოდენიმე წუთში შეასრულებთ და მე ძალიან ველოდები? მე ისეთი გოგო მიყვარს, ვაზე ლამაზი. და ინტერვიუს ისე ვერ დავამთავრებ, უნდა ვკითხოთ, როგორია თქვენთვის საოცნობო სიბერე? საოცნობო სიბერე გახლავთ ესეთი ზღვა, კარგი მზე, სიტუაცია და რა თქმა უნდა უკან საკუთარი სახლი, სადაც ბევრი მეგობრები არიან, შვილია და ასე შემდეგ და იქ მიდის ფუსფუსი და მიდის მზადება. და შენეს ყველაფერი გესმის, თან ზღვას უყურებ, ზღვის ხმა, ასე თქვა, გაწყნარებს და აა შენს საყვარელ საქმეს აკეთებს. წარმატება მინდა გისურვოთ, მინდა ძალიან დიდ ხანს იდგეთ სცენაზე. გამაბედნიეროთ მე, ჩემი თაობა, ჩემზე პატარა თაობა და ჩემზე უფროსი თაობა, რომელსაც ძალიან უყვარხართ. დიდი მადლობა, რომ ასე დატვირთულ რეჟიმში გამონახეთ დროჩა და ინტერვიუ. მადლობა, მადლობა. უხრმესი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო.